ვიყავით აქეთ ხარ ეს არის ცნობილი ადგილები კაბადოკიის პოპულარული რაც მე ძალიან მომეწონა არის სიცრუე ნახავთ კაბადოკიის ქუჩებს თითო ადამიანი ჯდება რომ გაფრინდეს $200. ამ თქო ძალიან გააძურეს. ახედავთ უკანაც ორი ფტები არის. თითი ფტები. შემოურჩეს თქვა ატოხედა ტურისტი თქვენს ნახეთ რა ამბობთ აბა ეს ნახო თავზე ეგორია და მეც კიჩო ჩამოხვიდეთ კაბადოკიაში დაისვენოთ მიიღოთ რუჯი ახლა რაღაც არის ეს ნომერი და დაისვენებთ ასეთი აუზია Hello, Debbie Kamadogiachi. Good job.